კახეთში ლაკმის ტბა 8 მეტრით მოიმატა ხელოვნურად ჩექმულმა წყალსაცავმა, კალაპოტი იცვალა და დამბებიდან გადმოვიდა. მოსახლეობაში ირწმუნებიან, რომ იმ შემთხვევაში, თუ წყალი კვლავ მოიმატებს, რამდენიმე სოფელი და თბილისი თელავის ცენტრალური მაგისტრალი დაიტბორება. სპეციალისტების განცხადებით, ამ დროისათვის ლაკმის ტბის პრობლემა მოხსნილია, საჭიროების შემთხვევაში კი მობილიზებულია საგანგებო ჯგუფი, რომელიც ტბის ამოტუმვის სამუშაოებს ჩაატარებს. გახშირებული წვიმების შედეგად გურჯაანის რაიონის სოფელ არაშენდაში ლაკმის ტბის სიმაღლე 8 მეტრით აიწია. ხელოვნურმა ტბამ კალაპოტი იცვალა და დამბებიდან გადმოვიდა. ტბის მთლიანად გადმოვარდნის შემთხვევაში კი პრობლემები სამ სოფელს და რამდენიმე ფერმას შეექმნება. ამ ტბების დაჭრამ გამოიწვია და აი უთავბალოობა ამ კომუნისტების პერიოდიდან რა მოდის ეს ყველაფერი, ეს უბედურობა. მაშინ ყურადღება რომ მიექცენა გამშვების კარად გაკეთებოდა, გადამღვრელი ამას არ აქვს. ეს არის ხელოვნური ტბა, რომელიც 1980 წელს დედოფლის წყაროში მშენებარი ატომური სადგურისთვის წყლის მიწოდების მიზნით გაშენდა. პროექტის მიხედვით წყალსაცავის სიმაღლე 93 მეტრი უნდა ყოფილიყო, თუმცა ატომური სადგურისა და წყალსაცავის ბოლომდე აშენებას ხელი მოსახლეობამ შეუშალა. დღეს კი ტბის სიმაღლე 30 მეტრია და 22 ჰექტარს მოიცავს. ადგილობრივები აცხადებენ, რომ წყლის გადმოსვლის შემთხვევაში პრობლემა შეექმნება თბილისი თელავის ცენტრალურ და სარკინიგზო მაგისტრალსაც. ჩახრამული არის. აბა რო წაიღოს ძალიან დიდი სამფრთხებელი დაახლოებით სამ სოფელს მაინც. მელაანი, ქოძალო, არაშენა. დაჟე შეიძლება დარჩესაც მოხდეს. ამ დროისთვის მწყობრიდან არის გამოსული ტბის საცავის არქველი. ერთკვირიანი წვიმების შედეგად ადიდებულ წყალსაცავს შემთხვევით გადაურჩა სოფელ არაშენდას მკვიდრი ილია ქართლელიშვილი. ღამის 12 საათი იყო, როცა წყალი გადმოვარდა და საფხანელი გამოვას არის გამარიყვა რა. მე ფახან გამოვერეკე უკვე რამდენიმე დრო გავიდა, უფრო მატულობდა სალი. მე რას შეიძლება საქონლები გადავანაჩინე, მე ჩემი თავის გადავანაჩინე რა. მოსახლეობის შიშის მიუხედავად გურჯაანის მუნიციპალიტეტში ირწმუნებიან, რომ ამ დროისთვის ლაკმის ტბიდან საფრთხე არ არსებობს. პარალელურ რეჟიმში ხდებოდა ყველა იმ საცავის შემოწმება, თუ რა სიმაღლეს მიაღწევდა და შექმნა თუ არა საშუალებას. რა თქმა უნდა, ჯაბინალექების გამო მოხდა წყლის საცავის დონის აწევა, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორებ, არანაირი პრობლემა არ ემუქრება სავარგულებს. სპეციალისტები და ხელისუფლების წარმომადგენლები ტბაზე წყლის დონის მატებას აკვირდებიან. საჭიროების შემთხვევაში მობილიზებულია ტექნიკა, რომლითაც წყლის ამოტუმვა მოხდება.